არტის წინ. მე მიუქციეთ თავისუფალად ადამიანებს. თქვენ გეგონათ, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეები სუსტ ჯგუფს არ დაუდგებოდნენ გვერდით. გეგონათ, რომ გზას გადაუღობავდნენ. გეგონათ, რომ გაიმარჯვებდით. იმიტომ რომ გეგონათ, რომ ითამაშებდით რაღაცა ყალბ სენტიმენტებზე, დიახ, ეს ქვეყანა მრავალფეროვანია. ამ ქვეყანაში ქართველებთან ერთად ისტორიულად სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის, სხვადასხვა რელიგიის, სხვადასხვა სექსუალური ორიენტაციის ადამიანები ცხოვრობენ და იცხოვრებენ ყოველთვის მშვიდობიანად, ღირსეულად, ლაღად, თავისუფლად, ამაყად. დიახ, ჩვენ ვიზრუნებთ ერთმანეთზე. იმიტომ რომ ხელისუფლება ჩვენი არ არის. ყველას გახსოვთ რა გააკეთეს არჩევნებზე. და კანონ მორჩილ, წესიერ, პატიოსან ადამიანებს დაუპირისპირეს ქუჩის ძველბიჭობა. კრიმინალები, რომლებიც უბან-უბან დარბოდნენ, რომლებიც ხალხს ემუქრებოდნენ და ხმებს ართმევდნენ. წაგვართვეს ეს ხმები, მაგრამ იცით რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა ვიყოთ ბევრად მეტნი შემდეგ არჩევნებზე, რომ აი ამ შპანამ ვერ მოგვიგოს. მიეცით ხმა, ვისაც გინდათ, იმიტომ რომ ამ ქვეყნის პარლამენტი მრავალფეროვანი ქართული საზოგადოების პარლამენტია. აქ ბევრი პარტია უნდა იყოს და დიახ, აი ამ ადგილას ჩვენ მოვიპოვეთ პროპორციული არჩევნები. იმიტომ რომ ერთმა კაცმა, ერთ პიროვნულად ვერასოდეს ვეღარ გადაწყვიტოს ამ ქვეყნის ბედი. ჩვენ გვინდა ბევრი პარტია, ჩვენ გვინდა არგუმენტის ჭიდილი, ჩვენ გვინდა იდეების ჭიდილი, ჩვენ გვინდა არჩევანი, ვინ შემოგთავაზებთ უკეთეს ქვეყანას, ჩვენს მოხუცებს, ვინ შესთავაზებთ უფრო ღირსეულ სიბერეს, ვინ დაიცავს ჩვენ ჯანმრთელობას, როგორ მართეს პანდემიამ, ხედავთ კარგად. აცრა გვაქვს სამათხოვრო, ხალხნო. აცრა, ზოოპარკებში აცრეს ცხოველები და ჩვენ მოქალაქეებს აცრა არა გვაქვს. ჩვენ გვინდა ღირსეული განათლება. სად მიდია ჩვენი მოქალაქეები, როდესაც შრომის ბაზარი ამ ქვეყანაში არ აქვს? ევროპაში მიდიან, ამერიკაში მიდიან, იმიტომ რომ იქ თავისუფალმა მოქალაქეებმა აწყვეს კარგი ქვეყანა. და ჩვენ იქ მივალთ, აი თქვენი დახმარებით, თითოეული თქვენგანის დახმარებით, რომელიც ქვეყნის სამსახურში დგას დღეს. ყველაც იდგება, ზეგაც იდგება. იცით რატომ ერჩია ჟურნალისტებს? იმიტომ რომ არ უნდათ, რომ თქვენ სიმართლე გაიგოთ. არ უნდათ გაიგოთ, რა ხდებოდა ნინო წმინდაში, რას უშვებოდნენ ბავშვებს ნინო წმინდაში. უნდათ რომ ჯვრებს ამოეფარონ. არა, ჯვარი სიმართლეა, ჯვარი თქვენი კორუფცია არ არის. იცით კიდევ რატომ ერჩია ჟურნალისტებს? იმიტომ რომ ვერ გაიგოთ ჩვენი ბიუჯეტი, თითოეული ჩვენგანის ფული როგორ იხარჯება მათი ოჯახების კეთილდღეობაზე. მაინც გადაიღებენ, მაინც დასვამენ კითხვებს, მაინც გვაჩვენებენ და მაინც გავიგებთ. იმიტომ რომ ამ ქვეყანას არ ჟურნალისტები და არც მოქალაქეები არ დაუთმობთ ამ ნაძირლებს. ღარიბაშვილი უნდა გადადგეს და გადადგება თქვენი ძალის ხმებით, ხალხნო. მადლობა. და ეხლა შინაგან